უფალი არ მიგატოვებს. არასოდეს არ მიგატოვებს. ყველამ რომ მიგატოვოს, აბსოლუტურად ყველამ ცის ქვეშეთში, უფალი შენი არ მიგატოვებს. იმიტომ რომ ღმერთმა შენთან აღთქმა დადო და თქვა, არასოდეს მიგატოვებ. ამ დედამიწაზე ერთი პიროვნებაა, ვინც ყოველგვარი ზედმეტი სარჩულის გარეშე გიყურებს და უყვარხარ. როცა ღმერთი გიყურებს, ტკბება შენი სიყვარულით. არასოდეს არ ახსენდება მას შენი ტყუილები. არასოდეს არ დაგციდის, არასოდეს არ გასამართლებს, არასოდეს არ იცის ნახე რა აქვია, როგორ იყურება, რო გიყურებს, ის ტკბება შენი სიყვარულით. და იძახის, ნეტა მოვიდეს ჩემთან, გულში ჩავიკრავდი. ის გელოდება შენ როგორც დაკარგულ ძეს. ის გელოდება შენ რომ შენი გულიდან ამოიღო ეგ ტკივილი და უთხრა უფალო, მე შენი შვილი ვარ და აი ეს ტკივილი მაქვს. ის განიცდის, როცა შენ ტკივილებში დადიხარ. მას გრძნობა გააჩნია შენდამი სიყვარულის. მას უნდა რომ შენ იყო განკურნებული. მას უნდა რომ შენ გეცვას იყო ნაჭამი გამოკვებილი. მას უნდა რომ შენ გიხაროდეს. მას უნდა რომ შენ დატკბე ფრინველებით, ცხოველებით, ბუნებით, ცხოვრებით, ზეცით, ვარსკვლავებით, მთვარით. მას უნდა დატკბე მისი ხელთაქმნილებით. მან ეს ყველაფერი შენთვის შექმნა და როგორ უნდა რომ შენ გაიხარო ამ ყველაფერში. მაგრამ არსებობს პიროვნება, ვისაც შენი სიხარული არ უნდა. ეს ეშმაკია, რომელიც მოდის და გეუბნება, რა არის ამაში სასიხარულო? შენ ვერ მიაღწევ ამას. შენ ცხოვრებაში ბედნიერი არ იქნები. შენ არავის არ უყვარხარ, შენ ლამაზი არა ხარ.